ხვითობის. როგორ ხართ? დიმედოვნებ, რომ ყველანი ძალიან. დღეს მივიღე ესეთ საჩუქარი. რომეო ხოზრებანიძემ გამიგზავნა. ბათუმიდან თორცდები. TikTok-ში მოვიდე. არასდროს არაფერი არ მომიდია. ეს არის ეს კომპანია. კბილეულის, ნუ შეფუთვა უკვე ხო ხდებით. Ехонда. Мамина, чем излия? Ау. Цан каливицис. ახო, მიშველეთ. არ ვიცი რა ქვია. მარა საოცარი სუნი აქვს. ულამაზესია. და გავაგრძელოთ ვიდეო. გაგრძელდება რა თქმა უნდა ეს ვიდეო. ბლინები მინდა გამოვაცხორცით და მინდა რაღაც გავუკეთო نيكოლოს და მაშინ გავსინჯოთ ყავასთან თან დილით ყავაში გვერდით. რა უნდა გაკეთო და ლავაშები უნდა გამოვაცხო და სამხური საჭმელია, თურქული არ ვიცი. მოკლედ. შაურმას გავს, ოღონდ უკეთესია სახლო. მოკლედ დავიწყეთ ნიკოს სადილის მომზადება და პირველი რაც გავაკეთეთ, მოვძლეთ ჩვეულებრივი სამხური ლავაშის ცომი, ჩვეულებრივი ცომი ფქვილით, მარილით, წყლით და მე ცოტა ძმარს ვამატებ ხოლმე. კრეპების ცომიც მოზალილია და აქ ისვენებს და გავაბრყელოთ და ისე ვფიქრობ რომ სადგამი იქნება და იმიტომ დავტოვე. დავიწყოთ. აი ასეთი უნდა იყოს. ჩემთვის სამხური ლავაში. გასტიშუკი. გამოვაცხოთ და თაფლის ბანკაზე ვერ მოგეთავსეთ. გიждდები სამსახურიდან დაღლილი რომ მოვდივარ და ეგრევე ცომს დავიჭიდები ხოლმე. ეს არის ჩემი ანტისტრესი და ჩემი ყველანაირი დამამშვიდებელი. ყველანაირი ანტიდეპრესანტი. თუ კი რაიმე არსებობს დედამიწაზე, როცა ვიღებს აბრყელებელს, ვიღებ ქვილს, წყალს და ამ ყველაფერს ერთმანეთში ვზელდებ, მე ამას ვაკატავებ. აბსოლუტურად მეხსნება თუ კი რაიმე ნეგატივი მქონდა დაგროვილი. რომელიც არაერთი გვაქვს გარშემო იმდენი ხდება რომ როგორ შეიძლება რომ არ გქონდეს. და კარგი განათლება გვაქვს, ასე ხო არ გადავიღოთ დაწოლილზე საჭმლის კეთებები. გატყიპებ კარგად ისე უნდა გატყიპოთ. თან უნდა წამოუწვეთ და ტელეფონში იყუროთ. აი ესე ვითომ თქვენთან მოდი. ერთი, ორი დავაბრძანე. სილიკონი დამეხა გოგოებო. არ არის. ასე რომ კარგად გავხეხე, მოვაწესრიგე და დავიწყე და რას მიხსნითო დამიწერთ. არი ჩვენ ვამართლებ. ჩვენ თავთან ვამართლებ ჩვენ საკუთარ თავს. ფლინებზე
რაღაც ჩემი ბინები არ გამომდის. თუ იმის დაგაინტერესებთ, გუგლებო რეცეპტი. მითხარით და გადავიღებ უბრალოდ ეს ვიდეო. არიყო ამისთვის განკუთვნილი. ვინც ახლები ხართ, ბევრი გამომწერი შეგვემატა ჩვენს ოჯახში. დაახლოებით ერთ კვირაში 72 ხორცდები. კეთილი იყოს თქვენი ფეხი. მადლობას გიხდით. და ვინც ისე უყურებს რა, მოდი აბა ამ გოგოს ესე შევხედო, ნეტა როგორია, რას აკეთებს, სხვა რიტყნარწება, ასოებს სხვა კლაპავს. გამომიწერე, ყველაფერს ვაკეთებ. ჩამონათვალიდან, ჩამონათვლის იქით და ზოგადად ადამიანი ვარ და მეც ბუშვებ მეტყველებას შეცდომებს, ასოებსაც ყველაფავს იტყვებით. მე რა ვარ რუსულ გამონათქვამებს ხშირად წამომცდება, იმიტომ რომ 80-იანელი ვარ და ასე რა. ჩაულებრივი ამბავია. არ მიყვარს გამოცვლა. ჯინსი მეორე თმაცედაგას არიცხია. ეს ზედაც საფხოლის მანი არ გარეცხებოდი მას. გადავიცვი, იმიტომ რომ ჩემ ჯინსის შარვალს აკვირდება ფერებით. მე ასე ვიყო საფხოლში. ხოდა გუშინ წყალი არ მქონდა, შესაბამისად დღეს სამჯერ უნდა გუბენაო ზედიზედ. გამოვიდე, შევიდე, გამოვიდე, შევიდე. ოფეთქდი. ერთ ვიდეოს კიდე ჩავწერ. მომის პროდუქტებზე, იმიტომ რომ მგონია რომ აღმოჩენა გავაკეთე და მინდა რომ გაგიზიაროთ, იმიტომ რომ სუპერ ბიუჯეტურია. კიდე ნა ადგილზე მაგ, ადგილზე. სამი ჯერჯერობით კარგად თვარ. დამთავრდა ჩვენი პლინები. ასე გამიყურება. ვფიქრობ კარგად. აბა თუ დაღალეძერს. გადავიდეთ სადილზე. შაურმის შემცვლელზე სახლის პირობებში, რომელსაც აქ თავის სახელწოდება არის ან თურქული ან აზერბაიჯანული. არ მინდა ყოველ შემთხვევაში. მე ჩემებურად გავაკეთებ შესაბამისად. არ ვთქვათ სახელი. რაღია. ვიცი. ცოტა დამავიწყდა ახლა. თქვენ შეგიძლიათ თქვენი გამომცხარი ლავაში თარგა კეთოთ და იყიდოთ და იმით გაკეთოთ. პირად ლავაშს თებშდა ფარში. გადაანაწილებთ კარგად, გაჩვენებთ მერე ზემოდანაც. გადამეცნებულია შავი პირპილი. მე არ ვასწუნელებ, იმიტომ რომ ასე მინდა. და მარილი, რა თქმა უნდა, გადავიტანოთ უღმა პირით დაფაზე. კეპნე მე ცხიმი არ დამისხავ. იმიც ვიტოვებ რომ ამოვაბრუნებ. სატესტოა. თქვენ დაიწყეთ დაპესტო. იდეალურად მივიღე ასეთი. ახლა დავალეთ ყველს. პომიდორს. გადავიტანე ისე. კაფეზე დავალოდები, როდის გავაკეთო. სახურავით დავამოვოთ, ცადოთ. გემოვნებით მაიონეზი და კეჩუპი. ისტი სუპი გემოვნებით. ცოტა. ცოტა წოდეს ამდგა.
ეს ცოტა არ იყო. თხოვოთ რომ დაიკეცოს. იდეალურია. ასე მგონია მე. კიდევ ორი წუთი დავაყოვნოთ დაფარზე. შონისთვის აისბერგი. დავამატოთ, მოგთხოვს თუ არა მეორეს. იმისთვის რომ სრულყოფილება მიცეთ ჩვენს fast food-ს დაფადაიწყო. კანცა Николас. Да. Мать. Майонез და кетчуპი რომ გქონდეს, ვიტყოდი რომ იდეალური. ნახოთ, მოგახსენებთ, ახლა გაგეთიშებით. მივერწე. მივალაგებ. აკო. არა, მაგას ხანაღაც ხქია, როგორც გასინჯე თუ მეორე მოგინდება, გაგიკეთებ ახლა. შიგნით არის ხორცი, ყველი, რისი ხორცია? ცოტა გვარდები ჩამოვიტყელე, ზედმეტი მაქვს. ა მარკა. შერეული, რა თქმა უნდა, ყველა პურიც მე შევწვი, ხორცც მე შევწვი. ყველიც მე ამოვიყვანე, ხა წათხი აგერ მაქვს. როგორია და ხო არის აუცრება? რა აკლია, რას დაამატებდი? მარტო მარილი და პილპილი უკეთე. გამოვაკლებდი ცოტა პომიდორს. პომიდორი გამოვაკლოთ და გავაკეთო მეორე? помидор დაფიცუნდა. მე ამჩი ბულკები ჩავიტანა რომ მოიცახში კიდე სამშობლო გასაგრძელებელი და საუთ ფურცელი. რა? არა, საუთ ფურცელი, აისბერგი. აღარ გქნა აისბერგი. ცოტა უკვე. დავიწყო მეორე. კარგი, თუ თქვენთ გავაკეთებთ და ინასაც გაჩვენებთ. ესეც მეორე მოლის სიმღერის ფონზე დავიწყე დალაგება და ჩემი თავის მოწესრიგება. კარგი დღეს გესურვებთ. მოლიკო. აღარ ისურვებთ.